Amerikas gavlena khonda Israelis khmedebebze atskhadebs viceprezidenti Kamala Harrisi da prezidentobis kandidati CBS-is jurnalistis kitqvis sapasukhot jurnalistis tkmit ki khshirada chans rom Amerika Israelze Amerikas ar aqs Israelze gavlena razets Harrisma upasukharob soret Amerikis zetsolam gamoiqvia konkretuli khmedebebi akhlo aghmosavletsis regionshi Israelis mkhridan. Iran. But it seems that ჩვენი დიპლომატიური მუშაობა ისრაელის ხელმძღვანელობასთან არის მუდმივი მცდელობა, რომელსაც გამოვხატოთ ჩვენი პრინციპები, რომელიც მოიცავს ჰუმანიტარული დახმარების საჭიროებას, ამ ომის დასრულების აუცილებლობას, შეთანხმების მიღწევის საჭიროებას, რომელიც გაათავისუფლებს ძევლებს და შექმნის ცეცხლის შეწყვეტის პირობას. ჩვენ არ შევწყვეთ ამ ზეწოლას ისრაელზე და რეგიონზე.